გარკვეული წლების უკან აზრი ქონდა საზოგადოების გაჩენილი, რომ ჩვენ მაშინ პრეზიდენტს თავი ეყენა კანონზე უზენაესად და ამ შემთხვევაში ეს დაადასტურა თავისთვის კანონზე უზენაესად. Მე ახლა არ ვარ კარგად გაცნობიერებული მაგ საკითხში, დისტანციური დაკითხვის, მაგრამ ხან არჩევნები იქნება, ხან რაღაც სიახლეები იქნება ჩვენ ქვეყანაში და ამიტომ პროკურატურამ ფუნქციონირება შეწყვიტოს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, არ ამართებული. ამიტომ ნებისმიერ დროს პროკურატურას როცა დასჭირდება, ნებისმიერ მოქალაქე, კანონმორჩილი მოქალაქე უნდა ემორჩილოს კანონის და ჩვენება მისცეს. სააკაშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის პატივს არცემს არც ქართულ სახელმწიფოს, არც მის ინსტიტუტებს, არც მის კანონმდებლობას. სააკაშვილისთვის ეს ქვეყანა მას მიაჩნდა ქვეყანა თავის საძოვრად, სადაც უნდა ყოფილიყო როგორც ფაშა და დღესაც ესე უყურებს ამ ქვეყანას, როგორც განდევნილი ფაშა, რომელიც იმედით დაბრუნდა. სხვა მას არაფერი ინტერესი ამ ქვეყანაში არ ჰქონდა. Mas mai întâi văd o să am cât vreze pasul este gătit mai bine bismeri forme. Tatăl meu a vrut să gătesc pasul. Mulți mete câte pasul uare este pas, mete procedură pe sâmbătă chiar o taluțe ar uare am să cum este specialiste de a cam în cei de barugit cât cei de gina bijeri aici ne barugit cei tivi giti mă cala care poziție are ro tu care să zică de băși și de băi care trebuie am cât vreze pasul care unde gătesc. Procuratorul unde ganvartos ratom axla, ratom arbohtat, tu vați ramdeni metuicin magram zogadat. Anonis ar fi pativis tema, dar cum am dat eu alebat cu elas, majoris copil prezident. Am denat S, B, Picro, Paris, Alia, Cudin, Nișani, Rodesat, Hegris, Copili, Hemzvaneli, Uar, Sacchatev, Stanam, Șrumlu, Baze, Camut, Iebastar. Mitu metes Rodesat, Ihoșe, Tavaze, Buli, Sva, alternativuri, metodis, Gamok, Eneba, Picro, Rodesat, Arzeovski, Tuebi, cu elas, Kitos, Pasuhiu, Degaice, Nevis, Miris, Ašuolevit.